აღმაშენებლის ხეივნის მეოთხე კილომეტრზე ყოფილი სასტუმრო უშბის შენობაში, სადაც 12 წელია აფხაზეთიდან დევნილები ცხოვრობენ, გაზის ბალონის აფეთქებას ხანძარი მოჰყვა. ხანძრის გამო მეორე სართულიდან დედა მცირეწლოვან შვილთან ერთად გადახტა. დაშავებულები ღუდუშაურის საავადმყოფოში გადაიყვანეს. დევნილები ამბობენ, რომ 18 წელია საერთო საცხოვრებელს ბუნებრივი აირი არ მიეწოდება. ასევე სამი კვირაა შეწყვეტილი აქვთ ელექტროენერგია. დევნილები დახმარებას ლტოლვითა და განსახლების სამინისტროს თხოვენ. Gazis baloni unde e josapet kebuli, es gervirva da scurep, es amati monaceme, vidul mosahle obis monaceme ne vidan ucit, nu, da, ce gama sa gama zeblu organul viat viziare, da, izeni da adgenen, tu ra saidan mohte su beduri și întoar. Da, vina că zemul dan rog admot suidne, de da suidne. Da, bavșul rog, admot agde, da, e pe modan bavșul, ca se ma da aici. Sami cu rașul chiar agot, ca mortul lui domnul, de la ce da pixerul rașul chiar agot. Trometit le-am luat și s-o cicăbi vârta a hene, dacă s-a făcut. Vârmi o acție, tamas.